მოკლედ ლალი, ეხა ძალიან უნდა გავახარო რა, ერთი წამით მაცალე. ლალი, სიურპრიზი მაქვს შენთვის. ლალი. რა? მოკლედ ესე და ესე რაღაცები ხდება რა. რა? მე ეს სიურპრიზი მქონდა როგორც გადადებული მქონდა 5-6 თვის მერე რა. ასე რომ ეხა მომისმინე კარგად. ფოლოვერებს ვიცი რომ ძალიან მაგრა იმატებ და ბრავო შენ. ესეთი ჩელენჯი იქნება ასე ვთქვათ რა. თუ თვის ბოლომდე ახვალ 225,000 ფოლოვერზე, სახლს ყიდულობ. რა? სახლს ყიდულობ. რითი მყიდულობ სახლს? ანუ რაღაცებს ვაგროვებდი ჩემთვის ხელთაც ნამდვებდი, მაგრამ პატარა სისხლსაც შევათანხმებ და მოკლედ რაღაცა გამოვა რა. მომყვები ჩემ. აგროვებ? დებდი რა ხელფასიდან, ასე ვთქვათ. შეგიჭირებენ რა, წამო. მოდი, არა, სიტყვა ლალ. წამო. სიტყვა. ნამდვილ სახლს იძახი? ნამდვილ სახლს გეუნები. რაღაც თოჯინა ბარბი რაღაცები, არა? ნამდვილ სახლზე გეუნები. თვის ბოლოს თუ ახვალ 225,000 ფოლოვერზე, მე სახლს ყიდულობ. ჩემი სახლი უნდა მაჭუხო? გეუბნები, აი 5-6 თვის უკან მერე უნდა მომხდარიყო ეს ყველაფერი რაღაც, მაგრამ მინდა რომ აი ეხა გავაკეთო. თუ ოღონდ თუ გამოდივა ჩელენჯი რა. ნამდვილ სახლს. აი ხალხიც ნახავს მაგ ყველაფერს რა. იცოდე თუ მატყობდიო და რაღაც აი სათამაშო სახლზე იძახი. 60 კვადრატზე. მე რომელიც მინდოდა. ბევრს ლაპარაკობ ეხა, მე გეუბნები. თუ 60 კვადრატი არ იქნება, მე რომელიც მინდოდა უარს ვიძახი ამ ჩელენჯზე. მაშინ ტყვი უარი. აბა რამდენ კვადრატს იძახი? მე რა მნიშვნელობა აქვს? მე გეუბნები სახლს გაჩუქებ მეთქი. ასე იძახი? მართლა გეუბნები. დები? მართლა გეუბნები. არ მომატყუო. სიტყვა. კაი მაშინ. ეხა ვიდეოს იღებ ან? კი, ვიდეოს. ხო, არ გათიშა. არ გამითიშა. არ გათიშა. მეგობრებო, მოკლედ ეხლა არ ვიცი გიო მეღადავება თუ არ მეღადავება, მაგრამ მგონია რომ არ მეღადავება ისეთი სახლი აქვს. ვიცი ძალიან ბევრჯერ გთხოვეთ უკვე, ის დააფოლოვეთ, ეს დააფოლოვეთ, დამაფოლოვეთ და ასე შემდეგ, ვიცი. მაგრამ გეხვეწებით რომ საკუთარი სახლი მინდა და დამაფოლოვეთ, გთხოვთ. იცოდე გიო, ხალხი ამოწმე, მე ამ ვიდეოს ახლავე დავდებ და რო ავალ ეგრევე მიყიდი. აი თუ კიდე ზემოდან კიდე მაზინა დაგიდებ რომ ვერ ახვალ. ზემოდან კიდე თუ კიდე 1000 ლარზე იყოს. რო ვერ ახვალ თვის ბოლომდე. რატო ვერ ახვალ? მოდი შენ თუ ვერ ახვედი 1000 ლარი მომეცი მე. არ მინდა ეგრე. რა არ გინდა, აი ხა ამ ხელ რაღაც შემოვდივარ და რა არ გინდა. ანუ ერთი თვის ხელფასი გინდა ჩემი. მოინდომა 1000 ლარი ხელფასი. კაი ხო, ცოტას მოგაკლებ. კაი იყოს. შედგა ჩვენი ჩელენჯი? შედგა. წარმატებები. შენც. და აბა მზიას მანქანა? მზია ორ კვირაში ვერ ავიდა. აა ორ კვირაში ვერ ავიდა?